გუდაურში მომხდარი მკვლელობის პირველი კადრები, რა უძღოდა წინ სისხლიან გარჩევას და რამდენი ადამიანი მონაწილეობდა დაპირისპირებაში. ოცნებას ირაკლის შოთაძის მოსმენა ხმაურის ფონზე მოუწევს. ბოიკოტის მიუხედავად ოპოზიცია პარლამენტში მისვლას გეგმავს. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. და მთავარს ვიწყებთ ექსკლუზივით, ჩვენ მოვიპოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი მტკიცებულება გუდაურში მომხდარ მკვლელობაზე. ეს არის სათვალთვალო კამერების ვიდეო ჩანაწერები, სადაც ჩანს, რომ მკვლელობას წინ უძღოდა ორი ჩხუბი. ვიდეო მასალაში ჩხუბის მონაწილე ყველა პირის იდენტიფიცირება შეუძლებელია, თუმცა დგინდება, რომ ფიზიკურ დაპირისპირებაში 6 ადამიანი მონაწილეობდა. მათ შორის ჩანს მკვლელობის ბრალდებით დაკავებული ყოფილი ჯარისკაცი. ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ დაპირისპირება დილის 6 საათზე მოხდა. ვინ არის თამაზ გორთამაშვილის მკვლელობაში ეჭვმიტანილი და რა მოხდა გუდაურში? ქეთა ციცქიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთა გისმენთ. ქეთი მაყურებელი ახლა ეთერში ხედავს კადრებს, რომელიც მთავარმა მოიპოვა. ეს კადრები გუდაურში დამონტაჟებული სათვალთვალო კამერით არის დილის 6 საათზე გადაღებული. აქ ჩანს 5 ადამიანი, რომელიც დაპირისპირებაში მონაწილეობდა. ეს კადრები არის იქამდე გადაღებული, სანამ მკვლელობა მოხდებოდა. ბრალდებულს დაახლოებით 5 ადამიანი ესხმის თავს, მას ფიზიკურად უსწორდებიან, არა ერთხელ, არამედ რამდენჯერმე. ორი ვიდეო კამერის ჩანაწერებია ეს, რაც ჩვენ მოვიპოვეთ და მეორე ვიდეოს ჩანაწერებში ჩანს, რომ ამ ადამიანს მისდევენ და კვლავ ფიზიკურად უსწორდებიან. ამის შემდეგ უკვე რა ხდება, ეს ვიდეოში აღარ ჩანს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს კადრები, რომელიც არის ამ ბრალდებულის მანქანასთან გადაღებული, საიდანაც მან ამოიღო იარაღი. როგორც ჩვენ ვიცით, მანქანასთანაც მას თავს დაესხნენ და ამის შემდეგ უკვე განახორციელა რამდენჯერმე ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლა და ადგილზე გარდაიცვალა თაზო გორთამაშვილი, ხოლო დაჭრილი არის დავით სეთურიძე, რომელიც მცხეთის ერთ-ერთ საავადმყოფოში ამ დრომდე მკურნალობს. ასევე მთავარის ინფორმაციით დაჭრილი არის თავად ბრალდებულიც ხელში და ისიც მცხეთის საავადმყოფოშია გადაყვანილი. პაციენტი მცხეთის სამედიცინო ცენტრში შემოყვანილია კატასტროფის ბრიგადის მიერ ცეცხლსასროლი ჭრილობებით. პაციენტის ზოგადი მდგომარეობა გახლდათ კრიტიკულად მძიმე. პაციენტს ჩაუტარდა ქირურგიული ოპერაციები, იმუშავა ზოგადი ქირურგების და ტრავმატოლოგების ბრიგადამ, რის შემდგომაც პაციენტის მკურნალობა გაგრძელდა რეანიმაციაში. პაციენტის მდგომარეობა ამ წუთისთვის რჩება მძიმე, თუმცა მოხსნილია მართვითი სუნთქვიდან. მისი მდგომარეობა შეესაბამება გადატანილი ოპერაციების სიმძიმეს, აგრძელებს მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში. რა უძღოდა ამ სისხლიან დაპირისპირებას წინ უკვე ფაქტია, რომ იყო ფიზიკური დაპირისპირება, თუმცა რა გახდა ამ ფიზიკური დაპირისპირების მიზეზი და რატომ იჭყვეს ამ ადამიანებმა, ეს მიზეზები ჩვენთვის უცნობია. სავარაუდოდ ამას გამოძიება გაარკვევს, როდესაც დაიკითხება ყველა ამ ჩხუბში მონაწილე პირი, თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, ამ 5 პირიდან, რომელიც თავს ესხმის ბრალდებულს, არ არის ყველა იდენტიფიცირებული და ახლა სწორედ ამაზე მუშაობენ სამართალდამცველები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი მომხდარ ფაქტზე გამოძიება განზრახ მკვლელობის და განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით აღძრა, სავარაუდოდ ბრალდებულს დღეს წარუდგენენ ბრალს. ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში გუდაურში მომხდარი მკვლელობის დეტალებზე. პარლამენტში მისულ მთავარი პროკურორობის კანდიდატს ირაკლის შოთაძეს ძველი ბოტასები და გაყალბებული საქმეების ჩამონათვალით ხვდებიან. სამოქალაქო აქტივისტებმა დილიდან პარლამენტის უკანა შესასვლელთან დამცავი რკინის კედელზე იმ საქმეების ჩამონათვალი გააკრეს, რომელშიც შოთაძის მთავარი პროკურორობის დროს გაყავდა. მათ შორის დეკანოზ მამალაძის, მაჩალიკაშვილისა და ავგან მუხთალის საქმეებია. სიმბოლურად პარლამენტის კედელზე ჩამოკიდეს ბოტასებიც. აქტივისტები ამბობენ, რომ შოთაძე ფორმალური ფიგურაა და რეალურად ის გერმანიაში ფეხსაცმლის ქურდობისთვის ნასამართლები ყოფილი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის გავლენების ქვეშ იმყოფება. რას აპირებს ოპოზიცია დღეს შეწყვეტს თუ არადროებით გამოცხადებულ ბოიკოტს? ნათია ტრაპაიძე გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. ვიდრე ოპოზიციის გეგმებზე მოგახსენებთ, გეტყვით სამოქალაქო აქტივისტების პროტესტზე, რომლებიც დილიდან შეიკრიბნენ პარლამენტის უკანა შესასვლელთან და ამ დრომდე უშედეგოდ ელოდებიან საკანონმდებლო ორგანოში შესვლას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ამბობენ, რომ მათ აქვს სპეციალური საშვები დაშვებული პარლამენტის წევრების მიერ. თქვენ ალბათ კადრში ხედავთ, რომ სამოქალაქო აქტივისტებმა მოიტანეს ბოტასები, რომლებიც ჩამოკიდეს პარლამენტის უკანა შესასვლელთან გაკეთებულ რკინის კედელზე და ასევე ამავე კედელზე გააკრეს იმ საქმეების
ფოტოები, რომელიც მათი შეფასებით ირაკლი შოთაძის პროკურორობის დროს გაყალბდა. სამოქალაქო აქტივისტებს მცირე დაპირისპირება მოუვიდათ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებთან, რომლებიც ადგილზე იყვნენ მოსულები და რომლებსაც ისინი სთხოვდნენ, რომ დაეფიქსირებინათ ის კანონდარღვევა, რომელსაც პარლამენტის დაცვის წარმომადგენლები აკეთებდნენ, რაც გამოიხატა მათ არ შეშვებაში. როგორ არ გვევენ კანონს, რომ მოქალაქეებს არ უშვებენ პარლამენტში და არ იცით ეს ვერ ხედავთ ამას, ვერ ხედავთ ხალხო, რამ დაგაბრმავად, რამ დაგაბრმავად, ვერასოდეს რომ ვერ ხედავთ, ჩვენი პრეროგატივა არ არის პარლამენტში მიშევა და ვინ არ შევა. კანონ რომ არ უშვებენ, საში ხო გვაქვს დაშვებული, რატომ არ უშვებენ? რა ბიჭო, კაცო, პარლამენტსა საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი ხარ, როცა განაშაული ხდება, ხომ უნდა აღკვეთო. განაშაული არ ხდება. აბა რა არის? გადაადგილებას არ გიზღუდავენ, ეს განაშაული არ არის. და გეკითხები, რატო არ გიშ? ერთი წამი გამიშვა. რატო არ გიშ? რატო არ მიშვა? გეკითხები პარლამენტში, რატო არ მიშვა? რატო არ მიშვები? არა, რატო არ მიშვები? რა მისვა? არ გოლ კანონს? რატო არ მიშვები? რატო არ მიშვები? მითხარით. რატო არ მიშვებთ მე გეკითხებით რა? რატო არ მიშვებთ გეკითხებით? ბიზნეს ბოსტანია? ეს ბიზნეს ბოსტანია? თუ ზოოპარკია მისი? ეს არის რეჟიმის სიმბოლო, ფარცხალაძის სიმბოლო. აი ეს ბოტასი არის შოთაძის და ფარცხალაძის სიმბოლო. ბოტასების ბიუჯეტის ქურდები ინიშნებიან დღეს მთავარი პროკურატურა. არ გვიშვებენ, ვინაიდან პარლამენტის საშვთა ბიუროს მთლიანად აკონტროლებს სუსი და სუსის მიერ არის კონტროლებადი და შესაბამისად მათ მიერ არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ არ შეგვიძლია. ნუ ჩვენ ვინაიდან არ გვიშვებენ, ჩვენ ვაპირებთ. ნუ გარედან დავდგეთ და გარედან გავაპროტესტოთ. სრულიად უკანონოდ გვიზღუდავენ უფლებას, რომ ჩვენ შევიდეთ პარლამენტში და არ გვიშვებენ, იმიტომ რომ მათ შორის იმიტომაც რომ ჩვენ შეიძლება მწვავე კითხვები დავსვათ. ვინ არის შოთაძე? შოთაძე რეჟიმის მონაკი არ არის მარტო. ის სისხლის სამართლის დამნაშავეა ხალხო, რომელმაც გააყალბა მაგალითად მაჩალიკაშვილის მკვლელობის საქმე, ხორავას ქუჩის ორმაგი მკვლელობის საქმე. ასევე მან მონაწილეობა მიიღო უამრავ სისხლის სამართლის დანაშაულის გაყალბებაში, თავად არის სისხლის სამართლის დამნაშავე. სწორედ აი ამ ინფორმაციის მისაწოდებლად მივდიოდით პარლამენტში. ლაკა და როგორც ხედავთ, სამოქალაქო აქტივისტები ჯერ ისევ საკანონმდებლო ორგანოს უკანა შესასვლელთან არიან, რაც შეეხება ოპოზიციას, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ისინი აპირებენ, რომ ბოიკოტის მიუხედავად დღეს პარლამენტში მოვიდნენ. ელენე ხოშტარია ჩვენთან ერთად. ელენე, დავიწყოთ ზოგადად შეფასებით, ირაკლი შოთაძე უკვე მეორედ ხდება გენერალური პროკურორი და დღეს ერთგვარი ვიზა უნდა აიღოს იურიდიული კომიტეტიდან. რას ნიშნავს ეს თქვენ? ნუ ეს შოთაძეზე არ ვისაუბრებ, გასაგებია ხო, ის არის ყველანაირი პინძური საქმის და ივანიშვილის საქმების დამკვეთი, მაგრამ ივანიშვილს არ ჭირდებოდა ტექნიკურად, რომ მაინდა-მაინც შოთაძე დაენიშნა იმისთვის, რომ თქვა ყველანაირი პოლიტიკური დაკვეთები გაეკეთებინა. უბრალოდ ეს არის ხაზგასმითი შეურაცხყოფა საზოგადოების, რომ მე რასაც ვიზა მინდა იმას ვიზა ნებისმიერს, რომელზეც აი აქ რო არიან დეპუტატები ქართული ოცნების, რომ მიაჭერინა, რომ მიასალმენ ესენი შოთაძის წასვლას, ეხლა ისევ მიაჭერენ, რომ შოთაძე მოვიდეს. ანუ ამათაც შეურაცხყოფს, აბსოლუტურად ყველა შეურაცხყოფს. თან ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობა არ ნახული სიმძლავრით ეუნება მოეშვით პოლიტიკური დევნას და ცხადია, რომ შოთაძე არის პოლიტიკური დევნის, ნებისმიერი დევნის და უსამართლობის თოჯინა, მე ვიტყოდი, სიმბოლო ივანიშვილი, მაგრამ თოჯინა. და ეხლა შეურაცხყოფს პარლამენტს, საზოგადოებას და ყველას. ეხლა დღეს აქ ბუნებრივია, რომ ადამიანები არჯერ არ ვიცი ვინ არის მოსული, მაგრამ აპროტესტებენ და ესეც კი არ უნდათ, რომ დისკომფორტი შეექმნას თავიანთ თოჯინას. ჩვენ ბოიკოტს არ ვწყვეთ, ცხადია, ბოიკოტის რეჟიმი გრძელდება, ჩვენ არ ვაპირებთ აქ შოთაძესთან რაიმე სახის კითხვების დასმას, უბრალოდ ყველამ უნდა იცოდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბიზნეს ივანიშვილს გონია, რომ ყველაფერი გაუვა, არა, ეს პროტესტი არსებობს, პროტესტი არის ხალხში, პროტესტი არის ადამიანებში, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ბიზნეს ივანიშვილის მართული თოჯინები. იურიდიული კომიტეტის შემდეგ ხვალ ალბათ უკვე პლენარულ სხდომაზე გავა საკითხი. რას აპირებს ოპოზიცია? ჩვენ დაანონსებული გვაქვს ხვალ სიცხვილის კორიდორები პარლამენტთან. ცხადია, რომ ეს პროტესტი აუცილებლად იქნება. ეს ის პროტესტია, რომელიც ადამიანებს გულში აქვს, სახლებში შეუძლებელია. მე მგონია, რომ ქართული ოცნების მომხრეც კი ან ის ხალხი, რომელიც ჯერ ბოლომდე ვერ ხვდება რაშია საქმე, აი ესეთი ტიპის ნაბიჯებს, როდესაც ერთხელ იძახის, რომ ეს კაცი წავიდეს, იმიტომ რომ რაღაც მოხდა ქვეყანაში და მე ეუბნება, რომ
რომ არა ეხლა მოგიყვანთ და თავზე დაგასვათ, ნებისმიერი მოქალაქისთვის შეურაცხყოფელი. ამიტომ რა თქმა უნდა, სიცხვილის კორიდორი იქნება, პროტესტი იქნება, ყველაზე მთავარი არის ის, რომ იმიტომ რომ დღეს ბიძინას შეუულია ამ კანტორაში სამწუხაროდ ესე უნდა უწოდოთ ამ შენობას დღეს. რაც უნდა ის გააკეთოს, არ ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ასე თქვა აი ამ საერთო დიდ ომს ქართული დემოკრატიისთვის წავაგებთ. არ უნდა მოგვბეზდეს პროტესტი, უნდა გავაგრძელოთ ეს პროტესტი და საბოლოო ჯამში ჩამოიმხობა ეს უსამართლო სისტემა. დიდი მადლობა. ეს იყო ელენე ხოშტარია და როგორც უკვე მოისმინეთ, ხვალ უკვე როდესაც პლენარულ სხდომაზე გავა ირაკლი შოთაძის დამტკიცების საკითხი და როცა დეპუტატებმა ის 5 წლით უნდა აირჩიონ გენერალურ პროკურორად, ოპოზიცია გეგმავს, რომ მოაწყოს სირცხვილის კორიდორები საკანონმდებლო ორგანოსთან. ცოტა ხნის წინ გეგმებთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა გიორგი ვაშაძემაც, რომელმაც მხარდამჭერებს სრული მობილიზაციისკენ მოუწოდა. ირაკლი შოთაძე ეს არის უბრალოდ სახელი და გვარი. მისი ერთ-ერთი ღირსება და დამსახურება არის უშუალო, ასე ვთქვათ, ერთგულება და ყველა დავალების შესრულება ივანიშვილის და ქართული ოცნების ლიდერების. ეს არის ერთადერთი პრინციპი, რითაც ის შეეჭა. რა თქმა უნდა, ყველა ვიცით, რომ არც კონკურსი ყოფილა, არც არაფერი ყოფილა. ეს იქნება ხვალ დღეს კი ზუსტად 2 საათზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტში ირაკლი შოთაძეს ელოდებიან, სადაც უმრავლესობის წარმომადგენლებს ექნებათ შეკითხვები გენერალური პროკურორობის კანდიდატთან. სწორედ 2 საათიდან მთავარი სპეციალური გამოშვებით დაგებრუნდებათ ეთერში, ანუ ზუსტად იმ დროს, როდესაც ირაკლი შოთაძე საკანონმდებლო ორგანოში მოვა. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კოალიციური მთავრობა და შემდეგ პროპორციული არჩევნები. ოპოზიცია იმ გეგმებზე საჯაროდ ალაპარაკდა, რომელიც პოლიტიკურ ლიდერებს აქვთ. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ნებისმიერი საარჩევნო სისტემით წელს შემოდგომაზე არჩევნებს ქართულ ოცნებას მოუგებს და აპირებს, რომ კოალიციური მთავრობა დააკომპლექტოს, სადაც რამდენიმე პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი შევა. ამის შემდეგ კი ძალაუფლება ისევ ხალხს დაუბრუნოს და ვადამდელი არჩევნები ჩაატაროს, რომელიც უკვე სამართლიანი პროპორციული საარჩევნო სისტემით გაიმართება. ხელისუფლება ამის შემდეგ იმ პოლიტიკური პარტიების ხელში აღმოჩნდება, ვინც ყველაზე მეტ მანდატს საქართველოს პარლამენტში მიიღებს. ამ გეგმების შესახებ ოპოზიციის ლიდერებმა მთავარი არხის ეთერში ისაუბრეს. ნათია გოგსაძე გვერდება პირდაპირ ეთერში და განაგრძობს ამ თემას. ნათია, გისმენთ. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანია ოპოზიციური ერთობა, აცხადებს გრიგოლ ვაშაძე, გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ამბობს, რომ მთავარია ოპოზიციამ შეძლოს არჩევნებში გამარჯვება, მაჟორიტარულ ოლქებზე შეთანხმება და ამის შემდეგ უკვე ის საუბრობს იმის შესახებ, რომ როგორ გააგრძელებს ქვეყანა ცხოვრებას ოპოზიციური პარტიები ამაზე შეთანხმებიან, არც რიგარეში არჩევნებს გამორიცხავს, არც კოალიციური მთავრობას. გიგა ბოკერიამ განაცხადა, რომ კოალიციური მთავრობა უნდა შეიქმნას წარმატებული არჩევნების შემდეგ და ოპოზიციას დაახლოებით შეიძლება 6 თვიდან 1 წელი დაჭირდეს იმისთვის, რომ პირველადი და ძირეული რეფორმები, რომელიც მართლმსაჯულებას ეხება, უნდა გატარდეს ქვეყანაში და ამის შემდეგ ჩატარდეს კოალიციური მთავრობის მიერ დანიშნული პროპორციული არჩევნები, რომელიც უკვე პარლამენტში ძალთა ბალანსის უზრუნველყოფას შეძლებს. ოპოზიციური პარტიები ყველა ამ წინადადებაზე მსჯელობენ და აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე ერთიანობის შენარჩუნება იქნება მთავარი და ამის შემდეგ უკვე საერთო განაცხადს გააკეთებენ. ყველაზე მთავარი, რაც დღეს ოპოზიციამ უნდა გააკეთოს, ეს არის არჩევნებამდე, არჩევნების დროს და არჩევნების შემდეგ ერთიანობის შენარჩუნება. აბსოლუტურად აუცილებელი არის ყველა მაჟორიტარულ ოლქში კანდიდატი იყოს ოპოზიციის წარმომადგენელი ერთი, რომელსაც სხვა ოპოზიციური პარტიები არ გაუწევენ კონკურენციას. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ კოორდინირებულად იმოქმედონ ყველა ოლქში იმისათვის, რომ პროპორციული ხმებიც რაც შეიძლება მეტი ავიღოთ. აბსოლუტურად შესაძლებელი არის ქართული ოცნების არჩევნებში დამარცხება, განსაკუთრებით თუ ერთად კოორდინირებულად, გააზრებულად ვიმოქმედებთ. და მას შემდეგ, რაც ოლიგარქიული რეჟიმი დამთავრდება საქართველოში ოპოზიციური გაერთიანებული ფრონტის მცდელობით, შემდეგ მომავლის გეგმებს უკვე განვიხილავთ. ჩვენ ოპოზიცია ვთანხმდებით აბსოლუტური უმრავლესობა, რომ მაჟორიტარულ ოლქებში უნდა ვითანამშრომლოთ. ქართული ოცნება აუცილებლად დამარცხდება შემდეგ არჩევნებში, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრი უნდა ვიმუშაოთ. მაგრამ რაც შეეხება არჩევნების შემდგომ კიდე რიგარეში არჩევნების ჩატარებას, მე ვფიქრობ, რომ ეს არ დაჭირდება ქვეყანას, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკური
პოლიტიკური ძალა იქნება წარმოდგენილი პარლამენტში და ჩვენ შევძლებთ გრძელვადიანი მყარი კოალიციის გაკეთებას. მე მართლა ვფიქრობ, რომ დადგა დრო, რაც შეიძლება მეტი ფართო კოალიციური მმართველობა იყოს ქვეყანაში. ბიზნეს მთავრობა უნდა გაუშვათ, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც ტექნიკური მთავრობა უნდა ავირჩიოთ. ამის შემდეგ ჩატარდება რიგარეში არჩევნები თუ არა, დამოკიდებულია იმ შეთანხმებებზე, რომელსაც მოახერხებს ოპოზიციური პარტიები. ვაკეთებთ გარკვეული ტიპის რეფორმებზე შეთანხმებას, ასეთ შემთხვევაში ტარდება ის რეფორმები მართლმსაჯულების სფეროში ვთქვა თუნდაც და ამის შემდეგ ტარდება რიგარეში არჩევნები. ანუ რიგარეში არჩევნების საჭიროება დადგება დღის წესრიგში მაშინვე, როგორც კი შეთანხმებით ამოწურული საკითხები განხორციელდება. ჩვენ მიზანს წარმოადგენს ოპოზიციამ ერთობლიობით, ამ შემთხვევაში რადგანაც ეს მახინჯის სისტემა შენარჩუნებული იქნა, სწორედ ამ სისტემით დავამარცხოთ და გავანადგუროთ ქართული ოცნება, ჩამოყალიბდეს კოალიციური მთავრობა, რა თქმა უნდა, მომხრევად, სწორედ ერთობლივი ძალით შესაძლებელია ქვეყნის ამ ჭაობიდან და ამ უბედურებიდან გამოყვანა, რომელშიც ოლიგარქიამ შეიყვანა. Ყველას -1 ოპოზიცია ამ ფორმულის ირგვლივ გაერთიანდა, მას შემდეგ რაც ბიზნია ივანიშვილმა უარი თქვა დაპირებულ პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე, ხოლო კონსულტაციები კი შეწყდა მას შემდეგ, რაც გიგი უგულავა დააკავეს და მას 3 წლით და 2 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. ეს განცხადება ემსახურება იმ პოლიტიკურ დღის წესრიგს, რომელიც გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს, როგორც ჩანს ერთად. იმიტომ რომ თუ შედგა არჩევნები, ჩატარდა ლეგიტიმურია და კოალიციური მთავრობა შეიქმნა, მაშინ შემდგომში ისევ საკითხი თვითმიზანი ხომ არ არის, ასე ვთქვათ, რიგარეში არჩევნები, თუ იმისთვის თვითმიზანია რიგარეში არჩევნები, მაშინ ეს თქვა, ჩვენი წინადადება მაგალითად სწორედ არის მიმართული იქითკენ, რომ სწორედ რიგარეში არჩევნების ალბათობა შემცირდეს მინიმუმამდე და ის სავალდებულოება სწორედ იმისთვის არის საჭირო, რომ ლეგიტიმური იყოს არჩევნები. რაც შეეხება უმრავლესობას, მათ აქვთ განსხვავებული მოსაზრებები. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ მათი ფორმულა, რომლითაც ჩატარდება არჩევნები და ეს არის ძველი მოქმედი წესი, ანუ შერეული სისტემა წარმატების მომტანი იქნება მხოლოდ ქართული ოცნებისთვის. საქართველოს დემოკრატიული ქვეყანაა, საქართველოში ხელისუფლება დგინდება არჩევნებით. 2020 წელს ქართველი ხალხი გააკეთებს შესაბამის არჩევანს და მე ხმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არჩევანი იქნება ქართული ოცნების სასარგებლოდ, ასე რომ ნებისმიერი განცხადება არ აქვს შანსი იმისა, რომ 2020 წელს გაიმარჯვონ და ქართული მიიღონ იმაზე მეტი ხმა, ვიდრე ამას მიიღებს ქართული ოცნება, რადგანაც ხმად ვარ დარწმუნებული, რეიტინგი ქართული ოცნების არის მაღალი, ჩვენი საზოგადოება სწორ არჩევანს გააკეთებს, როდესაც ისინი საარჩევნო ურნებთან მივლენ. როგორც ჩანს, პოლიტიკური ძალებისთვის გადამწყვეტი წელი იქნება და ამიტომ პოლიტიკური ძალები, პარტიები განსაკუთრებულად მოემზადონ 2020 წლის არჩევნებისთვის. ოპოზიცია, როგორც მოვისმინეთ, აპირებს, რომ ერთიანი იყოს და მაჟორიტარულ ოლქებშიც ითანამშრომლოს, რაც მათი აზრით იქნება წარმატების გარანტია. ქართული ოცნების მიზნები და ამოცანებიც ასევე ნათელია. ისინი ფიქრობენ, რომ შერეული სისტემა მათთვის იქნება ყველაზე ხელსაყრელი. მადლობა ნათია გოგცაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის საარჩევნო მარათონში ერთვება გიორგი მარგველაშვილიც, თუმცა ჯერ არც თანაგუნდელებს ასახელებს და არც პოლიტიკურ პარტნიორებზე საუბრობს. მეოთხე პრეზიდენტი მხოლოდ იმას ადასტურებს, რომ კონსულტაციებს ძველ თანაგუნდელებთან, ანუ იმ ადამიანებთან მართავს, ვისთან ერთადაც პრეზიდენტობის პერიოდში მუშაობდა. ამბობს, რომ მისი პოლიტიკაში დაბრუნება ბოლო პერიოდში ქვეყანაში განვითარებულმა საგანგაშო მოვლენებმა და პოლიტპატიმრების გაჩენამ განაპირობა. ჩემ მიზანს ხედავ გაძლიერდეს ის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც დღეს დემოკრატიული პროცესის ლოკომოტივია საქართველოში და ითხოვს უფრო სამართლიან არჩევნებს, სამართლიან საარჩევნო სისტემას, რომელშიც პოლიტპატიმრები არ აყავს ქვეყანას, ეს არის ამ წუთის პოლიტიკური მიზანი. ხოლო დანარჩენი ამ პროცესს რანაირად შეიძლება მე დავეხმარო და გავაძლიერო ეს პროცესი, ამას პოლიტიკური კონსულტაციების შემდეგ მოგახსენებთ.
დაიწყებენ თუ არა ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატების საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით გამოუკიდებელ მოლაპარაკებებს ხელისუფლებასთან. მაგალითად, ბექა ნაცვლიშვილი ამბობს, რომ ამზადებს ინიციატივას, რომელსაც შესთავაზებს ხელისუფლებას, მანამდე კი მსგავსი შინაარსის განცხადება ფრაქცია დამოუკიდებელმა დეპუტატებმა გააკეთეს. იქნება თუ არა ხელისუფლებისთვის მოლაპარაკებების ახალი პლატფორმა. ამ თემით რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება გისმენთ რუსო. არ არის გამორიცხული, რომ მოლაპარაკებების მაგიდა უკვე ახალ ფორმატში გაიხსნას. ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატების ერთი ნაწილი ამბობს, რომ ისინი მუშაობენ წინადადებაზე, რომელიც შეეხება საარჩევნო სისტემის ცვლილებას და რომელსაც უკვე უახლოეს პერიოდში შესთავაზებენ ქართულ ოცნებას. ისინი დარწმუნებით ამბობენ, რომ თუ ხელისუფლებას სურს 2020 წლის არჩევნების სამართლიანად ჩატარება, ისინი ამ წინადადებას დათანხმდებიან მათ მიერ წარდგენილს და საჭიროების შემთხვევაში პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების განსახორციელებლად საჭირო ხმებიც მოიპოვება. რაც შეეხება ქართული ოცნებისგან წასული დეპუტატების მეორე ნაწილს, დამოუკიდებელ დეპუტატებს, მაგალითად ლევან კობერიძე ამბობს, რომ ისინი ასეთი ტიპის მოლაპარაკებებში არ არიან ჩართული, მათ უკვე გააკეთეს შეთავაზება ქართული ოცნების მიმართ, რაც იმას გულისხმობს, რომ 150-ზე მოდელს დათანხმდებიან მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არჩევნებში მონაწილეობა მოქალაქეებისთვის გახდება სავალდებულო და მხოლოდ ამ შეთავაზებაზე ელოდებიან ისინი ქართული ოცნებისგან პასუხს. ლევან კობერიძემ დღეს ისიც თქვა, რომ სხვა ყველანაირი წინადადება, რომელიც შეთავაზებული იქნება მათი კოლეგების მიერ ქართული ოცნების მიმართ, ეს იმის მანიშნებელი იქნება, რომ ეს დეპუტატები თამაშობენ ქართული ოცნების თამაშს და რომ ისინი წინა საარჩევნოდ მართლ პარტიასთან ხმებით ვაჭრობენ. ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გავაკეთეთ წინადადება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რომელიც არის ქვეყნისთვის, ქვეყნის მომავლისთვის სწორი. და ამ წინადადებაზე მე ველოდები და ჩვენ ველოდები, ჩვენი ფრაქცია ელოდება ყველას პოზიციას და ეხლა ვიღაცა 135-ის მაგივრად იძახის 133-ს, ეს მიმაჩნია, რომ არის მართლა პოლიტიკური ვაჭრობანობა, ან ვიღაცა უბრალოდ თავის ადგილებს ითვლის, მარტო თვითონ რა შეუძლია და იმის მიხედვით ცდილობს რაღაც წინადადება დააყენოს, ან რაღაცა პირდაპირ ვიტყვი, რომ გარიგება ხდება საზოგადოების ზურგს უკან ხელისუფლებასა და ოპოზიციის გარკვეულ წარმომადგენლებს შორის. თუ მოხერხდება ოცნებისა და 28 დეპუტატის შეთანხმება, ეს იქნება 120 ხმა, რაც ჭარბობს კიდევაც საკონსტიტუციო ცვლილებებისათვის საჭირო რაოდენობას. შეიძლება დაიწყოს მსჯელობა მაგალითად 115 პროპორციული და 35 მაჟორიტარული მანდატის შესახებ და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი შეიძლება იყოს ბარიერის მოხსნის საკითხი. იმ პროცესებში მონაწილეობ, სადაც თქვა ვიხილავთ სხვადასხვა მოდელებს, რომელიც შეიძლება გახდეს კონსენსუსის საფუძველი, მაგრამ ჯერ უნდა შეჯერდეს ყველა ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი დეპუტატები 150-ზე მოდელი რო ყოფილიყო, მაშინ შესაბამისად ჩვენ უკვე ღიად განვაცხადებდით, ყოველ შემთხვევაში მე რომ 150 მხარს უჭერ. ეს უნდა იყოს არა მხოლოდ ეს არ უნდა ეხებოდეს მხოლოდ და მხოლოდ ამ 2020 წლის არჩევნებს, არამედ უნდა ეხებოდეს შემდგომ არჩევნებსაც, იმიტომ რომ იმ არჩევნების სისტემის ბედის დღეს ხო გადაუჭრელია. მართლ გუნდში ირწმუნებიან, რომ მათ არაფერი იციან და არაფერი სმენიათ მათი ყოფილი კოლეგების მიერ დაწყებულ სამუშაოებზე. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ისინი დაელოდებიან ოფიციალურად როდის და რა წინადადება შესთავაზებს ქართული ოცნებიდან წამოსული დეპუტატთა ერთი ნაწილი ქართულ ოცნებას და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყებენ ისინი ამ ინიციატივაზე მსჯელობას, თუმცა ამბობენ, რომ ასეთი წინადადების წარდგენის შემთხვევაში ისინი მზად არიან ამ წინადადებაზე იმსჯელონ. მართლ პარტიას გვაქვს ვალდებულება, რომ გამოვიჩინოთ გონიერება და გქონდეს დიალოგი შესაბამის ოპოზიციურ ჯგუფებთან. ეს დიალოგი იცით რა ფორმატიც მიმდინარეობს, მე ვერ გეტყვი ჯორჯოლიანი ნაცვლიშვილის ფორმატთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასეთი ფორმატი არ არსებობს. ამიტომ ჩვენ გვაქვს დიალოგი ოპოზიციურ ჯგუფებთან, საერთაშორისო ორგანიზაციების და ჩვენი პარტნიორების მეშვეობით. ამიტომ ჩვენ ამ დიალოგის ფორმატში თუ ვინმე რაიმე პოზიციას წარმოადგენს, გვექნება მსჯელობა. თუმცა ჩვენი შეთავაზება იცით რაც არის 150-ზე შეთავაზება, ეს არის ასე ვთქვათ, კეთილი ნება მართველი გუნდის მხრიდან გამოთქმული, გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც ასევე ჭირდება ადეკვატური მიღება და მიმღეობა ოპოზიციის მხრიდან, სამწუხაროდ ოპოზიციის მხრიდან ჩვენ ამას ვერ ხედავთ ასეთ ნაბიჯებს, ასე რომ თუ კი არ იქნება შემოთავაზებაზე თანხმობა, რა თქმა უნდა, დემოკრატიული წესით, ისე როგორც ეს არის კონსტიტუციით განსაზღვრული, ჩატარდება არჩევნები.
ის წინადადება, რომელსაც დეპუტატების ერთი ნაწილი შესთავაზებს ქართულ ოცნებას, შესაძლოა ერთგვარი მაშველი რგოლის ფუნქციაც კი შეასრულოს ქართული ოცნებისთვის, იმის გათვალისწინებით, რომ საერთაშორისო საზოგადოებისგან და ადგილობრივი პოლიტიკური ძალებისგანაც საკმაოდ დიდი წნეხი მიდის ქართულ ოცნებაზე იმასთან დაკავშირებით, რომ მათ შეცვალონ საარჩევნო სისტემა და 2020 წლის არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდეს, თუმცა როდის გააკეთებენ ეს დეპუტატები კონკრეტულ განცხადებას ქართული ოცნების მისამართით, ეს ჯერჯერობით არის უცნობი, ისინი ამბობენ, რომ ამ ინიციატივას უახლოეს დღეებში გააჟღერებენ. ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო. ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში მოძრაობა გაბედას 6 წევრის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. პროცესი პოლიციელების გამოკითხვით გრძელდება. საქმე ეხება 3 თვის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან სამოქალაქო აქტივისტების აქცია პერფორმანს, როცა გაბედეს წევრები ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გასათავისუფლებლად ხელისუფლებისგან პასუხს ითხოვდნენ. აქცია პერფორმანსით გაბედეს წევრებმა დღესაც გააპროტესტეს ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, მათ სასამართლოს შესასვლელთან ქართული ოცნების დროშა გაშალეს და ზედ გადაიარეს. რა ხდება პროცესზე და სასამართლო შენობის გარეთ? ნინო გაზდელიანი გვეტყვის, გისმენთ ნინო. მოძრაობა გაბედეს წევრებს ედავებიან წვრილმან ხულიგნობას და პოლიციისადმი დაუმორჩილებლობა, როგორც თავად ამბობენ, ედავებიან, რომ თითქოს ისინი არ ღვევდნენ წესრიგს და ილანძღებოდნენ შეურაცხყოფას აყენებდნენ სამართალდამცველებს, თუმცა ამ ფორმულირებას, რაც წერია ოგმში, ისინი არ ეთანხმებიან და ამბობენ, რომ არანაირი შეურაცხყოფა სამართალდამცველების მიმართ მათი მხრიდან არ ყოფილა, თუმცა რაც შეეხება ზებრა გადასასვლელზე მოძრაობას, ამბობენ, რომ ისინი ნამდვილად მოძრაობდნენ ზებრა გადასასვლელზე და ამ ფორმით, რომელიც არის მიღებული ზოგადად მსოფლიოში, გამოხატავდნენ პროტესტს სახელმწიფოსა და ზოგადად უსაფრთხოების სამსახურის უმოქმედობის გამო და მიაჩნდათ, რომ ქვეყანას უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაედგათ იმისათვის, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი გაეთავისუფლებინათ. სწორედ 3 თვის წინ 2 დეკემბერს დააკავეს ისინი ამ აქცია პერფორმანსისთვის და მათი პროტესტისთვის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წინ და დღეს გრძელდება ამ საქმის განხილვა, ასევე სასამართლოს დაწყების პროცესის დაწყების წინ შენობის შესასვლელთან მათ გაფინეს 41 ნომრიანი ქართული ოცნების დროშა და ამბობდნენ, რომ დღეს სწორედ ისე ეთელავს ქართული ოცნება საკუთარ მოსახლეობას და საკუთარ ამომრჩევლებს, როგორც მათ გადაუარეს და გათელეს ეს დროშა და ეს იყო სიმბოლურად მათი გამოძახი და მათი პროტესტი ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. ეს 51 დროშა ქართული ოცნების დროშა, რომელიც ყველაფერს აკეთებს ოცნება, იმის რომ მათი ბოლო იყოს სწორედ აი ეს, რომ აი ძირსაც დაგებული ხალი ჩასავით, სხვა ფუნქცია რეალურად ქართული ოცნების დროშებს და ქართული ოცნების სიმბოლიკას არ იქნება და უბრალოდ ყველას მოუწევს ფეხით გადაუარეს. არ ერდებიან არანაირ პოლიტიკურ რეპრესიებს, არანაირ დევნას, სამართლებრივ დევნას, პოლიტიკური ოპონენტების ხელს მოუშლი შესასვლელი. არ უშლით შესასვლელი გადაიწია. რატომ უშლით? შესასვლელი გახსენით ხელს გია. შეგვიძლია შევიდეთ იშა. 3 თვის წინანდელი საქმე გაიხსენეს დღეს, მოლოდინი, რაც არანაირი მოლოდინი არ გვაქვს, არაპროგნოზირებადია ქართული სასამართლოს სრულიად და ყველა ხედავთ, რომ მორიგეობით იმართება სასამართლო პროცესები, ხან პოლიტიკოსების, ხან ტელევიზიების მფლობელების, ხან სამოქალაქო აქტივისტების, ხან ბიზნესმენების და ფაქტიურად რეპრესიებს ახორციელებს ხელისუფლება ღიად და აშკარად და ამას არც მალავს ჩვეულებრივად და არ აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ დაგვიჭერეს სხვა გააგრძელებს ბრძოლას. გვედავებიან საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევას, კონკრეტულად გინებას და პოლიციელების თხოვნაზე დაუმორჩილებლობას, თუმცა ეს სრული აბსურდი არის. მტკიცებულებები რაც აქვს ერთ-ერთი წარმოდგენილი სამართალდამცავ უწყევს, ეს არის კონკრეტულად თქვენს მიერ გადაღებული კადრები, რომელიც ჩვენი Facebook გვერდიდან არის ამოღებული და შენ დისკზე ჩაწერეს და წარადგენს, სადაც ასევე ნათლად ჩანს, რომ ჩვენ არანაირად არ ვარღვევდით არანაირ კანონს. ვაჟა გაფრინდაშვილის გადაცებას აპროტესტებდნენ ახალგაზრდები და ითხოვდნენ სუსთან, რომ მისი ფუნქცია შეასრულოს, დაიცვას ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება, ნაცვლად იმისა, რომ სდევნის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს, სწორედ ამის გამო დააპატიმრეს ეს ახალგაზრდები და ამოქექეს 3 თვის წინანდელი საქმე და დღეს დაიწყეს ამ საქმის აგრძელებენ დღეს ამ საქმის განხილვას. ბუნებრივია ეს მეთოდები მოძველებულია, ესეთი ქმედებები დააჩქარებს არსებული რეჟიმის დემონტაჟს და
ეხება მტკიცებულებებს, როგორც ერთ-ერთმა აქტივისტმა განაცხადა, ერთადერთი ვიდეო მტკიცებულებაა, ისიც Facebook Live, რომელიც გაბედეს გვერდზე იდო 2 დეკემბერს ამ აქციის პარალელურად გადიოდა ეს კადრები და ამის იქით სხვა არანაირი მტკიცებულება პოლიციელებს არ აქვთ, არც წარმოდგენილი, ასევე არც სამხრე კამერების ჩანაწერები. შესაბამისად ამ ჩანაწერშიც მათი ბრალეულობა არ იკვეთება და აქვთ მოლოდინი ზოგადად, რომ ისინი უნდა გამართლდნენ, თუმცა იქიდან გამომდინარე, როგორც ამბობენ, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესები, არ გამორიცხავენ, რომ გადაწყვეტილება მათ წინააღმდეგაც იყოს. ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქუთაისში სამოქალაქო მოძრაობა გაბედეს აქციაზე ინციდენტი მოხდა. ახალგაზრდების ჯგუფს სააპელაციო სასამართლოსთან აქციის გამართვა და თბილისში დაკავებული თანამოაზრეებისთვის სოლიდარობის გამოცხადება სურდათ, რისი უფლებაც მათ მანდატურებმა არ მისცეს. აქტივისტებმა სასამართლოს წარმომადგენლებს რეჟიმის მსხვერპლი უწოდეს. მოქალაქეებს შეუშალდა სასამართლოს შესაძლებელი. ეხლა კონკრეტულად ვინ ჩამოვინგის? ხოდა გადავიდეთ მე რეგ წამოძანდები. ორი თვითონ დაკეტილი არის, ჭიშკარი ხალხი ვერ მოძრაობს. აქ აქცია და იგივე მდგომარეობა იყო და ახლა რა მოგვაქვს გამოხატვის 20 მეტრის რადიუსი. არ მივიდა 20 მეტრის რადიუსი. იმიტომ რომ არა აქედან. გეუბნები შეკრებების და მანიფესტაციების შესახებ კანონის მე-9 მუხლის თანახმად სასამართლო შენობიდან 20 მეტრის მოშორებით შეგიძლია ჩაადაროს. შენობიდან და არა ღობიდან. შენობაში ითვლება ესეც, ბატონო. შენობაში ითვლება ღობე შენობა. ღობე შენობა. გამოცდას მიწყობ თუ რა? ღობე შენობა. ბატონო, ღობე შენობა. შემოსასვლელია ჩემი სასამართლოსი, რომელშიც შემოდიან მოქალაქეები. მიიწია ცოტა და ჩაადაროს. სასამართლოს მსვლელები, ხელის ბიჭები, ჩვეულებრივი სასამართლოსი გამოდიან და მშვიდობიან საპროტესტო აქციას 5 წუთიან პერფორმანსის სახით უკრძალავენ გაბედეს წევრებს, რაც არის კანონის დარღვევა და პირდებით ბიძინა ივანიშვილს, რომ მისი ხელისუფლება მალე დასრულდება და ესეთი პოლიტიზირებული სასამართლო აუცილებლად დარჩება წარსულში. როცა 2 თვის წინათ ზუსტად აქონდა აქცია, მაშინ არ ვთქვათ არაფერი და თურმე ეხლა გამოვიდა კანონი თურმე რომელიც ყოფილა, რომ 20 მეტრით უნდა მოშორდეთ. თანაბ თვითონვე ამბობ, რომ შენობას უნდა მოშორდეთ. შენობას მოშორებული ვართ. ეხლა მე გადათქვეს, რომ აი ღობეს უნდა მოშორდეთ და სად ღობის იქეთ ზაჯვარედინი არის და გზა არის, წალი არის და შუა გზაში ხوار გავაკეთეთ აქციას. მე ჩვენს დაგვიჭერენ ალბათ გზის გადაკეთვისთვის, როგორც ჩვენი მეგობრები ზებრაზე ინტენსიური გადასვლისთვის დაიჭირეს და დღეს აქვს სასამართლო. რესტორანი ბუდაპეშტი სასტუმრო ბუდაპეშტის ნაცვლად. ინვესტორი თბილისის მერიას ახალ კომპრომისულ ვარიანტს თავაზობს. ხანგრძლივი დავის შემდეგ სასტუმრო ბუდაპეშტის წარმომადგენელმა კალაძის უწყებას ვაკის პარკის ტერიტორიაზე 1958 წელს აშენებული რესტორნის აღდგენის წინადადებით მიმართეს. ეს გადაწყვეტილება ინვესტორმა მას შემდეგ მიიღო, რაც მერიამ ვაკის პარკის რეაბილიტაციის გადაწყვეტილება მიიღო. სასტუმრო ბუდაპეშტის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მერია ამით 6 მილიონი დოლარის საკომპენსაციო თანხას დაზოგავს და მესაკუთრის სამართლებრივი უფლებებიც დაცული იქნება. გვინდა მიმართოთ ქალაქ თბილისის მერიას ინიციატივით, კომპრომისული ინიციატივით, რომლის შედეგადაც ამ ტერიტორიაზე სასტუმრო ბუდაპეშტი აღარ აშენდება. ჩვენ ყველამ ვიხილეთ მერიის პრეზენტაცია ვაკის პარკისა და ისტორიული კასკადის რეაბილიტაცია აღდგენასთან დაკავშირებით და ჩვენს გვინდა მივიღოთ მონაწილეობა ამ პროცესში. ამ პროცესიდან გამომდინარე ჩვენ ვთავაზობთ აღავადგინოთ ისტორიული შენობა, რომელიც 1958 წლიდან იდგა ამ ტერიტორიაზე, ზუსტად იგივე სიმაღლის და ზუსტად იგივე ფასადით. ეს რესტორანი 70 წლის განმავლობაში იყო თბილისელების შეკრების ადგილი და არავის არ აწუხებდა, არავის არ აღიზიანებდა, პირიქით იყო ეს კოლონიტური ადგილი, სადაც თბილისელები იკრიბებოდნენ. ხანძარს ქუთაისის მთავარ ბაზარში მოვაჭრეებისა და მეწარმეების დახლები გადაურჩა. ცეცხლი მხოლოდ ბაზრის ადმინისტრაციის შენობას მოედო. დამწვარია 100 კვადრატული მეტრი ფართობი. მეხანძრე მაშველება ხანძრის ლიკვიდირება მალევე მოახერხეს, ადგილზე 8 სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. დაშავებული არავინ არის, რამ გამოიწვია. ქუთაისში ჭავჭავაძის გამზირზე მთავარ ბაზარში ხანძარი უცნობია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ცეცხლის წაკიდებით ნივთის დაზიანების მოხდით დაიწყო. ძალიან ცოტა ადმინისტრაციული ფართი ღმერთის წყალობის გადავჭით. დიდი წყალობა იყო, რომ ამდენი ხალხი არ დაიღუპა და არ დაზარალდა. ყველა აქ ვიყავით, მაგრამ უცებ ყველაფერი ჩაწყნარდა. საზღვაული ქონდათ მე არ ვიცი, მე არა.
ემიგრანტების შველას ითხოვენ გერმანიიდან მასობრივი დეპორტაციის გამო საქართველოს ის მოქალაქეები ზარალდებიან, ვისაც საზღვარგარეთ გადაუდებელი მკურნალობა ჭირდებათ. ბერულავების ოჯახი გერმანიდან ბორკილებით გამოაწევეს. რომან ბერულავას რამდენიმე კვირაში ოპერაცია უნდა გაეკეთებინა, თუმცა ქვეყნიდან წამლებიც კი არ გამოატანეს. საქართველოსთან გაგზავნილი თვითმფრინავით ისინი სპეცრეისით ყოველგვარი ახსნა განმარტებების გარეშე უკან დააბრუნეს. ემიგრანტები გერმანიიდან და იტალიიდან დეპორტაციის პროცესს პრეზიდენტის ზურაბიშვილის გერმანიაში ვიზის და მის განცხადებებს უკავშირებენ. დეპორტაციაში მოყოლილები ყვებიან, რომ საქართველოსთან გერმანიაში 60 კაციანი ჯგუფი საგანგებოდ არის ჩასული, სწორედ ისინი მუშაობენ ქართველების დეპორტაციაზე. გამაბეს ორი თოკი, ერთ აქეთეკა, მეორე ერთ აქეთეკა და ორი ზომჭერ. მეუთხარი ბიჭი ინვალიდი კაც ვარ, ფეხი მტკვა, დამანებე თავი ელიოსის აკადემიაში. ლამენტკესა საბუთები მომსეს შენ ოპერაციას გიკეთებ. ფულია 130,000 ევროი გადასხული წამართოს ყველაფერი. წამლებიც არ გამოგატანა. არაფერი. მთავრობა ითხოვს რომ წამოხვიდეთ სახში. ჩვენ გვაქვს ნორმალური ცხოვრება. სუმკა თვითონ მომიტანა პატარა სუმკა, ამაში ჩაილაგიო. შენი ტანსაცმელი. რაც გაქო ბავშვი ტიროდა. შეგვეშინდა ხამის 3 საათზე ასე დღეში რო ჩაგვაგდეს, ორ-ორად ეკიდათ ხელი ჩემთან ბავზე. ხელზე დაგვადეს. ისინას ამოვედით ბორკილებით. თქვენი პრეზიდენტის ბრძანებაა, სალომეს ბრძანება, რომ განთავისუფლდეს ქართველები აქედან. არის ჩემი საქართველოს დაწყობილი, სამუშაო არის, ყველაფერი არის, ავამტყობსაც მივხედავთ, ნახოთ დაბა თუ მიხედავს. პოლიტიკური დევნის გაგრძელება მთავარი არხის დამფუძნებლის და გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას წინააღმდეგ დღეს საქალაქო სასამართლოში ეგრეთ წოდებული რუსთავი 2 საქმის განხილვა მოწმეების დაკითხვით გაგრძელდება. ნიკა გვარამიას ადვოკატის თქმით, საქმის პოლიტიკური მოტივი იმითაც დასტურდება, რომ მოსამართლე ჩქარობს და პროცესებს ერთმანეთის მიყოლებით კვირაში რამდენჯერმე ნიშნავს. ივანიშვილის პროკურატურის მიერ ნიკა გვარამიასთან ერთად ამ საქმეზე ბრალი რუსთავი 2-ის ყოფილ ფინანსურ დირექტორს კახა დამენიას და ინტერმედია პლუსის დირექტორ ზურაბ იაშვილსაც წაყენებული. არ ვიცით პრინციპში რა პერიოდი გაგრძელდება საქმის განხილვა, იმიტომ რომ წინა სხდომაზე მოსამართლემ საკმაოდ არანორმალური გრაფიკი შემოგთავაზა სხდომების, იმიტომ რომ დღე-გამოშვებით ჩანიშნა სხდომები, რაც იმას ნიშნავს, რომ სასამართლო არის ამ შემთხვევაში დაკვეთის შემსრულებელი, რომ რაც შეიძლება მალე იქნეს ეს საქმე დასრულებული. განსაკუთრებული მოლოდინი არ გვაქვს, დაიკითხებიან მოწმეები და დარწმუნებული ვარ დაადასტურებენ იმას, რომ რეალურად არანაირი დანაშაული სახეზე არ არის და უბრალოდ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული დევნა ნიკა გვარამიას. დღესვე საქალაქო სასამართლოში პოლიტპატიმრის და მთავარი არხის ერთ-ერთი მეტილის გიორგი რურუას საქმის არსებითი განხილვა გაგრძელდება. პროცესზე მხოლოდ პროკურატურა იტყვის შესავალ სიტყვას. გიორგი რურუას ადვოკატი კი ამბობს, რომ ბრალდების მხარეს არანაირი მტკიცებულება არ აქვს, რადგან საქმე პოლიტიკურია და გიორგი რურუა ივანიშვილის პირადი პატიმარია. მთავარი არხის ეთერში გასაჯაროებული სკანდალური კადრების შემდეგ ხელისუფლება იძულებული გახდა გამოძიება დაეწყო. კადრებში კარგად ჩანს, როგორ ძალადობენ და აწამებენ გიორგი რურუას იმისთვის, რომ მისი საქმიდან დნმ-ისთვის საჭირო ნივთები ამოიღო. ოციუნისის საქმეზე დაკავებული ირაკლი ოქრუაშვილის პროცესის განხილვა მოწმეების დაკითხვით უნდა განახლდეს. თავდაცვის ექს-მინისტრის თანაგუნდელები ამბობენ, რომ პროცესი მხოლოდ ფორმალობაა. გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია და ირაკლი ოქრუაშვილი ციხეში მანამდე დარჩება, ვიდრე ეს მილიარდერის სურვილი იქნება. ირაკლი ოქრუაშვილის გამოძიება ოციუნისის საქმეზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას ედავება. ირაკლი ოქრუაშვილის მძღოლის კობა კოშაძის პროცესი კი უკვე მიმდინარეობს საქალაქო სასამართლოში. მას იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარებას ედავებიან, თუმცა დაცვის მხარის თქმით არანაირი მტკიცებულება არ არსებობს, რომ იარაღი კოშაძეს ეკუთვნოდა და ეს ექსპერტიზა მათ დაადასტურა. ადვოკატის განცხადებით, ეს იყო ირაკლი ოქრუაშვილის დაშინების მცდელობა, რომ არ ჩამოსულიყო საქართველოში. წინა სხდომაზე დადასტურდა, რომ პოლიციელები იტყუებიან, მაგალითად ამბობდნენ, რომ 3 ავტომანქანა მონაწილეობდა კოშაძის, ასე ვთქვათ, დაკავების ოპერაციაში. ჩვენ ვიდეო კამერებს უყურეთ და დადასტურებულია, რომ სულ მცირე 5 მანქანა იყო ამ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ოპერაციის მონაწილე, პოლიციის 5 ავტომობილი, ანუ სხვა ხალხიც იყო, ვისაც არაჩენს, ასე ვთქვათ, პროკურატურა. ეს კამერებზე კარგად ჩანს და ამას თავიდანვე ამბობდა კოშაძე.
ხორავის ქუჩის საქმეზე 21 თებერვალს დასკვნით სიტყვას წარადგენს დაცვის მხარე. ადვოკატი ზურაბ თოდუა პირდაპირ აცხადებს, რომ მიხეილ კალანდია გათავისუფლება სასამართლო დარბაზიდან, რადგან მისი დასკვნითი სიტყვა იმდენად დასაბუთებულია, რომ მსჯავრდებული უდანაშაულოა და საქმეში არანაირი გამამტყუნებელი განაჩენი არ დევს. პირდაპირ ვაცხადებ, რომ 21 თებერვალს მიხეილ კალანდია უნდა გათავისუფლდეს სხდომის დარბაზიდან ობიექტური მოსამართლე იმას, რასაც მე 21 თებერვალს წავიკითხავ, ერთ წერტილსა და მძიმესაც ვერ შეცვლის. რამე თუ ეს იქნება ზუსტი ანალიზი, ზუსტი დიაგნოზი იმისა, თუ რა მოხდა ხორავას 4 ნომერში. აქ არავითარ შემთხვევაში ძალიან შორს უნდა იყოს ყოველი პოლიტიკოსი, ძალიან შორს უნდა იყოს ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია თუ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ხელისმოთმობა უნდა ამ საქმეზე და ფაქტები უნდა შეფასდეს სამართლებრივად. იუსტიციის სამინისტროს მოთხოვნით ციხეებში დარაჯად სამუშაოდ 1328 ახალგაზრდას გაზაფხულზე გაიწვევენ. სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევასთან დაკავშირებით დადგენილება პრემიერ-მინისტრმა გამოსცა. დადგენილება ძალაშია, ამ დოკუმენტით სამხედრო სავალდებულო სამსახურში სულ 4000-ზე მეტ ახალგაზრდას გაიწვევენ, რომლებიც ციხის გარდა თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროებში, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურებში იმსახურებენ. ეს არის პრაქტიკულად მონური შრომა ქვეყანაში. არ მესმის რატომ უნდა აკეთებდეს სახელმწიფო ამას, ასეთი ტიპის მავნებლობით რატომ უნდა იყოს სახელმწიფო დაინტერესებული. ეს არის რეპრესიული მანქანის ერთ-ერთი საუკეთესო გამოვლინება, იმიტომ რომ აქ ხომ ძალიან მარტივად არის საქმე, ყოველი არჩევნების წინ ეს თემა აქტუალური ხდება, აქტიურდება, იმიტომ რომ მანიპულირებისთვის ადამიანები ძალიან ადვილია 28000 წვევამდელი ყავს ჩვენ ყოველ წელს. როდესაც 28000-დან მხოლოდ 4000 იწვევ ან 3000, ეს ბუნებრივად აჩენს შერჩევითობას და ადამიანებს უჩენს იმის შესაძლებლობას, რომ თავი დაიძვრინოს ამ სამსახურიდან. ისინი ასახელებენ, რომ ფული არ არის საკმარისი ბიუჯეტში. და ის რაც თქვა დღეს ხდება ბიუჯეტის გარშემო, რამდენი ფული იფლანგება, აუცილებლად ნებისმიერ მიმართულებით გინდა აგერ სითი ფარკი აიღეთ, ნებისმიერი რაღაც. ანუ ეს ხო იმას ნიშნავს, რომ არანაირი არგუმენტი არ არსებობს იმისთვის, რომ დღეს ახალგაზრდა ბიჭები მონებად ყავდეს სახელმწიფოს. ანუ რაც საბჭოთა კავშირმა დაგვიტოვა, ამ მემკვიდრეობაზე ვერაფრით ვერ თქვით დღემდე უარი. მე იმედი მაქვს, რომ როგორც კი ეს ხელისუფლება დამთავრდება, ეს საკითხიც ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება. უმკაცრესი ზომები კორონავირუსის წინააღმდეგ ჩინეთში, უჰანში 60 მილიონზე მეტ ადგილობრივ სახლში დარჩენისკენ მოუწოდებენ და საკუთარი ავტომობილებით გადაადგილებას უკრძალავენ, თუ გამოუვალი ვითარება არ იქნება. პროდუქტების მომარაგების მიზნით ყველა ოჯახი და მხოლოდ ერთ წევრს მიეცემა 3 დღეში ერთხელ შენობის დატოვების უფლება. რაც შეეხება იაპონიაში ერთ-ერთ პორტში მყოფ საკრუიზო გემს, მისი 3700 მგზავრიდან 359-ს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამერიკის საელჩომ ტოკიოში ოფიციალურად მოითხოვა გემზე მყოფი ამერიკის 400 მოქალაქის შეერთებულ შტატებში ევაკუირება. ბოლო მონაცემებით ჩინეთში ახალი კორონავირუსით კიდევ 105 ადამიანი გარდაიცვალა და ღმერთთა საერთო რაოდენობა 1770-მდე გაიზარდა. ვირუსი დაინფიცირების დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 70000 აჭარბებს. აზერბაიჯანში პოლიციის მიერ დაკავებული პოლიტიკური ოპონენტების ნაწილი გაათავისუფლეს. ოპოზიციის განცხადებით, რამდენიმე ადამიანი, მათ შორის პარტიის წევრი, კვლავ პატიმრობაშია, თუმცა გათავისუფლებულთა შორის არის იგლამ მამედოვი. ინციდენტის ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან მოხდა, სადაც ოპოზიცია არჩევნების შედეგების გაუქმებას ითხოვდა. ცნობილია, რომ დაკავებული აქტივისტების უმეტესობა პოლიციამ ქალაქგარეთ გაიყვანა და ცენტრალურ მაგისტრალებზე დატოვა. აზერბაიჯანში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მმართველმა პარტიამ ახალმა აზერბაიჯანმა გაიმარჯვა და პარლამენტში 70 მანდატი მიიღო. საფრანგეთში მცირე ზომის თვითმფრინავის ჩამოვარდნას 4 ადამიანი ემსხვერპლა. ინციდენტი ქვეყნის სამხრეთ ნაწილში მოხდა. ინციდენტის მიზეზად უამინდობა და ძლიერი ქარი სახელდება. ძლიერ წვიმებებს და წყალდიდობას მსხვერპლი მოყვა დიდ ბრიტანეთში. შტორმმა სახელწოდებით დენისი უელსისა და ბრიტანეთის სამხრეთ ნაწილების უმეტესობა დატბორა. გაუქმებულია ასობით სარკინიგზო, ავია და საზღვაო რეისები. ძლიერი წვიმები ევროპის რამდენიმე ქვეყანაში უკვე 3 დღეა გრძელდება. სინოპტიკოსების განცხადებით უამინდობა კიდევ რამდენიმე დღე შენარჩუნდება.
ჩრდილოეთ მაკედონიაში მთავრობის გადადგომის შემდეგ პარლამენტიც დაითხოვეს. მედიის ინფორმაციით საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებმა თვითდათხოვნის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარეს თავად მიმართეს. გადაწყვეტილების მიზეზი კი 12 აპრილს ჩატარებული ვადამდელი არჩევნებია. ქვეყნის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სახალხო კენჭისყრისთვის მზადება დღეს ოფიციალურად დაიწყო. ჩრდილოეთ მაკედონიაში მთავრობის წევრების გადადგომა და ახალი პოლიტიკური პლატფორმის შექმნა 3 იანვარს დაიწყო, როცა ქვეყნის მთავრობა ზორან ზევის მეთაურობით გადადგა. Следейки волята на граѓаните, со двотретинско мнозинство овозможи да зачекорим. თავისუფალი სტილით მოჭიდავთ ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატი ოქროს მედლით დაასრულა. ჩვენს გუნდს ოქროს მედალი ნაკრების ლიდერმა 125 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე გენო პეტრიაშვილმა მოუტანა და ევროპის ორგზის ჩემპიონი გახდა. მან ფინალში აშკარა უპირატესობით პოლონელ რობერტ ბარანსი დაამარცხა. შეხვედრის პირველი ნახევარი ქართული სასარგებლოდ 11-0 დასრულდა, რაც ავტომატურ გამარჯვებას ნიშნავს. საქართველოს ნაკრებმა რომში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე 1 ოქროს, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაოს медали მოიპოვა. 11-0. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 2 საათზე სპეციალური გამოშვებით დაბრუნდება. იმის მიხედვით პარლამენტში როგორ განვითარდება მოვლენები, დაგველოდეთ.